მოგესალმებით. დღეს თქვენი ყურადღება გვინდა გამოახლოთ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე. პირველ რიგში, გასტომებთ, რომ გუშინ პარლამენტში ინიციატივის წესს შევიდა კანონპროექტების პაკეტი, რომელიც საპარლამენტო საბოტაჟის წინააღმდეგ არის მიმართული. ანუშული პაკეტი თვალისწინებს სახელმწიფო დაფინანსების შეწყვეტასა და შეჩერებას იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომლებიც სრულად არ ითვისებენ საპარლამენტო მანდატებს, ან რომელთა წარდგენით არჩეული დეპუტატები არასაპატიო მიზეზით ასდენენ პარლამენტის პლენარულ სხდომებს. ანუშული კანონპროექტის მიხედვით, პარტიას, რომლის წევრებსაც შეუწყდებათ საპარლამენტო მანდატები, ან რომლებიც საპარლამენტო მუშაობაში არ ჩაერთვებიან, სახელმწიფო დაფინანსება შეუწყდებათ, ან ერთი წლით შეუჩერდებათ. საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილების თანახმად, იგივე პარტიები ვერ ისარგებლებენ მუნიციპალურ და საპარლამენტო არჩევნებისთვის განკუთვნილი უფასო საეთერო დროით. გარდა ამისა, პარლამენტის რეგლამენტში შესატანი ცვლილება ითვალისწინებს შრომის ანაზღაურების განულებას იმ პარლამენტის წევრებისთვის, რომლებიც თვის განმავლობაში არცერთ პლენარულ სხდომას არ დაესწრებიან. საპარლამენტო საბოტაჟი, რომელსაც ახორციელებენ რადიკალური ოპოზიციური პარტიები და მათი შანტაჟისა და ბულინგის ქვეშ მოქმედი სხვა პოლიტიკური გაერთიანებები, არის სახელმწიფოს და მისი დემოკრატიული ინსტიტუტების წინააღმდეგ მიმართული ქმედება, რაც სათანადო სამართლებრივ რეაგირებას მოითხოვს. სწორედ ამგვარ რეაგირებას ითვალისწინებს ჩვენს მიერ ინიცირებული კანონპროექტების პაკეტი, რომელსაც პარლამენტი მომავალი კვირის ბოლომდე დაამტკიცებს. გარდა ამისა, პარლამენტში ინიციატივის წესში შევიდა კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს იმ პოლიტიკური პარტიის საარჩევნო რეგისტრაციის გაუქმებას, რომლის წინა საარჩევნო აგიტაციაში პოლიტიკური ლიდერის რანგში მონაწილეობას მიიღებს პირი, რომელიც არ აკმაყოფილებს აქტიური საარჩევნო უფლების რეალიზაციისათვის კონსტიტუციით დადგენილ რომელიმე ცენს. როგორც მოგეხსენებათ, მოქმედი კანონმდებლობა არ ითვალისწინებს ქმედით მექანიზმს აღნიშნული არაკონსტიტუციურ ქმედებაზე რეაგირებისათვის. ბუნებრივია, 2000-ლარიანი ჯარიმა, რომელსაც მოქმედი საარჩევნო კოდექსის საარჩევნო აგიტაციაში კონსტიტუციის საწინააღმდეგო ჩართულობისთვის აწესებს, არ არის საკმარისი ნეგატიური გავლენის გასანეიტრალებლად, რომელიც აღნიშნულმა ფაქტმა საარჩევნო პროცესზე შეიძლება იქონიოს. შესაბამისად, ინიცირებული კანონპროექტი საარჩევნო კოდექსში არსებული ხარვეზის გასწორებას და კონსტიტუციური მოთხოვნის სათანადო აღსრულებას ისახავს მიზნად. ხმათ გვწამს, რომ აღნიშნული კანონპროექტი კონსტიტუციური მოთხოვნის აღსრულებასთან ერთად წარმატებით უზრუნველყოფს ქართულ პოლიტიკაში პოლარიზაციის ხარისხის შემცირებასა და ჯანსაღი ოპოზიციური პოლიტიკური ძალების გაძლიერებას. ბოლოს, კიდევ ერთხელ გვინდა შევეხოთ არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების მიერ გავრცელებულ ყალბ ინფორმაციას საარჩევნო უბნების 8% ბიულეტენების ზედმეტობის შესახებ. ჩვენ დაახლოებით ერთი კვირის წინ მოუწოდეთ სამართლიან არჩევნებს, გამოქვეყნებინა იმ საარჩევნო უბნების მონაცემები, სადაც მათი მტკიცებით ხმების ზედმეტობა დაფიქსირდა. ამ მონაცემების გამოქვეყნებას ესაჭიროებოდა ზუსტად ერთი დღე, თუმცა როგორც ხედავთ, ორგანიზაციას მონაცემები ჯერაც არ გამოუქვეყნებია. ამას აქვს მარტივი მიზეზი. სინამდვილეში ქვეყნის მასშტაბით იმ უბნების საერთო რაოდენობა, სადაც ზედმეტობა დაფიქსირდა, ცესკოს მიერ მონაცემების დაზუსტებამდე იყო დაახლოებით 1%, ხოლო დაზუსტების შემდეგ გახდა დაახლოებით 0.5%. შესაბამისად, სამართლიანი არჩევნების მიერ გამოცხადებული 8%-იანი მაჩვენებელი არის კიდევ ერთი სიღალბე. ამ სიღალბის გადაფარვა მათ მხოლოდ ახალი მორიგი მანიპულაციით შეეძლოთ, რაც კიდევ უფრო მეტ ზიანს მიაყენებდა ორგანიზაციის ისედაც მძიმედ ხელყოფილ რეპუტაციას. უკვე ნათელია, რომ პივიტის ანალოგიურად 8%-იანი მაჩვენებელიც არის სიყალბე, რაც სამწუხაროდ ამძაფრებს საფუძვლიან ეჭვებს ხელოვნური მანიპულაციის შესახებ. სამართლიანი არჩევნები არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც წლების მანძილზე შექონდა უმნიშვნელოვანესი წვლილი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული სისტემის განვითარებაში. ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ორგანიზაცია ძალიან მალე აღიდგენს ცალკეული პირების მიერ შელახულ რეპუტაციას და კვლავაც მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს დემოკრატიის განვითარებაში ჩვენს ქვეყანაში. ძალზე მნიშვნელოვანია, 2021 წლის მუნიციპალურ არჩევნებში ამ ორგანიზაციამ კიდევ ერთხელ განახორციელოს პარალელური ხმის დათვლა, რაც გახდება საიმედო საზომი არჩევნების სამართლიანობის შეფასებისთვის. მადლობა. პარტიის გაუქმების უფლება რაც შეეხება, გეტყვით. კი, ცენზებს რაც შეეხება. ეს არ არის პარტიის აკრძალვა, როგორც ასეთი. პარტიის აკრძალვის უფლება აქვს მხოლოდ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს და პროცედურა არის კონსტიტუციით გათვალისწინებული. აქ საქმე ეხება მხოლოდ საარჩევნო რეგისტრაციის გაუქმებას, რაც ამოქმედდება შემდეგი არჩევნებიდან. ანუ პირველად ეს შეეხება ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებს და კონკრეტულად, უფრო მეტად რომ დავაკონკრეტოთ, რაშია საქმე. კონსტიტუციით არის დაწესებული 4 საარჩევნო ცენზი.
ერთი ეს არის მოქალაქეობის ცენზი, მეორე ეს არის ასე ვთქვათ ნასამართლობის ცენზი, პირი რომელიც არის ბრალდებული და საშიშო სიხდის განსაკუთრებით იმედ დანაშაულისთვის არ არის უფლებამოსილი იყოს ჩართული საარჩევნო პროცესში, არ ფლობს პასიურ საარჩევნო აქტიურ საარჩევნო უფლებას უპროსორად და არის სამატებით დაწესებული ასევე ასაკობრივი ცენზი და ასევე არის დაწესებული ადრე ეწოდებოდა ამას მედუნარიანობის ცენზი და ახლა აქვს განსხვავებული დასახელება. Ну არის 4 ცენზი დაწესებული. Თუ საარჩევნო აგიტაციაში, ანუ ორი თვის მანძილზე, ხო, საარჩევნო აგიტაცია გრძელდება ორი თვე, თუ ამ ორი თვის განმავლობაში პირი, როგორც შესაბამისი საარჩევნო სუბიექტის ლიდერი არის ჩართული საარჩევნო კამპანიაში, ამ შემთხვევაში შესაბამის სუბიექტს გაუქმდება საარჩევნო რეგისტრაცია. Ანუ არ არის საუბარი პარტიის აკრძალვაზე, შესაბამისი არჩევნებისთვის გაუქმდება არჩევნებში სუბიექტი ვერ მიიღებს მონაწილეობას. წარმოვიდგინოთ ასეთი შემთხვევა. წარმოვიდგინოთ ასეთი, არა ამას ზოგადი დატვირთვა აქვს პირველ რიგში, წარმოვიდგინოთ რომ არის მაგალითად პირი რომელიც არის, გეტყვით, წარმოვიდგინოთ რომ არის შემთხვევა, როდესაც პირი არის მაგალითად ტერორისტი, მხედრებული და ის იძებნება ქართული კანონმდებლობის საფუძველზე საზღვარგარეთ და წარმოვიდგინოთ რომ ეს ტერორისტი გამოდის არჩევნებში როგორც რომელიმე პოლიტიკური პარტიის ლიდერი და ორი თვის განმავლობაში აწარმოებს კამპანიას მის ასარგებლოდ. 2000 ლარი არის დღეს ამისთვის დაწესებული ჯარიმა. რაც არის არაეფექტური მექანიზმი, ბუნებრივია საჯაროა ქმედითი მექანიზმის ჩამოყალიბება იმისათვის, რომ ასეთ მოვლენას დაუპირისპირდეთ. შესაბამისად, ამას ისახავს მიზნად. კი, თქვენ და მე რომ მოგისმენთ. კი, დიახ. დიახ. გეტყვით. ყველა იურიდიული ფაქტორი საკითხი არის გათვალისწინებული. რაც შეეხება ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ კანონპროექტს, რომელიც დაფინანსებას უკავშირდება, კანონპროექტის მიღების შემდეგაც შეუძლიათ პარტიებს განახორციელონ ისეთი ქმედება, რომელიც მათ შეუნარჩუნებს დაფინანსებას და რომელიც საფუძველზეც მათ არ შეუჩერდება სახელმწიფო დაფინანსება. აქედან გამომდინარე, აქ უკუძალის პრობლემა თავიდან ბოლომდე არის მოგვარებული და უკუძალა აქტუალური, როგორც ასეთი ამ შემთხვევაში არ არის. ეს კანონპროექტი არის მიმართული საბოტაჟის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, თუ პოლიტიკური პარტიები გადაწყვეტენ ამ კანონპროექტების გამო, რომ საბოტაჟზე თქვან უარი და შემოვიდნენ საპარლამენტო ცხოვრებაში, ეს იქნება ძალიან კარგი. ამ შემთხვევაში მათ არ აეკრძალებათ, უკვე უბრალოდ არ შეუჩერდებათ სახელმწიფო დაფინანსება და არც საერთოდ რომ. თუ მოახდენს ხოლო დადებით. ნახეთ როგორი სიტუაცია, ისინი ახორციელებენ. გეტყვით. კი, ნახეთ. ისინი ახორციელებენ საბოტაჟს, რასაც ჭირდება სამართლებრივი რეაგირება და რეაგირება ამ შემთხვევაში არის რა, რომ თუ საბოტაჟს, საპარლამენტო საბოტაჟს ახორციელებს პოლიტიკური პარტია, ის უპირისპირდება პირდაპირ დემოკრატიულ სისტემას და დემოკრატიულ ინსტიტუტებს, ამას ჭირდება სამართლებრივი რეაგირება. ეხლა ამ კანონპროექტების საფუძველზე კიდევ ერთხელ შეუძლიათ პოლიტიკურ პარტიებს კარგად აწონ-დაწონონ, უღირთუ არა ასეთი შტორმი მათ დემოკრატიულ სისტემაზე და დემოკრატიულ ინსტიტუტებზე. თუ მიიღებენ რაციონალურ გადაწყვეტილებას, ამ შემთხვევაში მათ აღარ შეუჩერდება და აღარ შეუწყდება ბათარს დაფინანსება და არც უფასო საეთერო დრო. კანონპროექტის მიღების შემდეგაც მათ რჩებათ სივრცე ამისათვის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი ამ პაკეტის. ბატონო? რეპრესია რატო ამა? სამართლებრივ გზებს მიმართავთ სადაგჯოლოვანისძიებას, რაც გულისხმობს ეს კანონპროექტი კონკრეტულად რომ გვიქნება. კი, ანუ მარტივად ნახეთ, ანუ თუ საპარლამენტო საბოტაჟს ახორციელებს პოლიტიკური პარტია, ანუ თუ შტორმს ახორციელებს რეალურად პოლიტიკურ შტორმს დემოკრატიულ სისტემასა და დემოკრატიულ ინსტიტუტებზე, მაშინ ამ შემთხვევაში ჩაერთვება სამართლებრივი მექანიზმი, სამართლებრივი რეაგირების მექანიზმი და ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ასეთ პოლიტიკურ საპარლამენტო საბოტაჟს ახორციელებენ, მათ არ ექნებათ ის პრივილეგიები, რომელიც დემოკრატიულ პროცესში მონაწილეობისთვის არის გათვალისწინებული. თუ პარტია არ იღებს მონაწილეობას დემოკრატიულ პროცესში, ამ პროცესში მონაწილეობისთვის დაწესებული პრივილეგიებით ის ბუნებრივია ვერ ისარგებლოს. ეს არის ძალიან მარტივი სამართლებრივი განმარტება. ახლა რამდენი პოლიტიკურ პარტიას აქვს ინტერესი შეთანხმების ოდ უშენ განაცხადეთ. თუ შეგიძლიათ კონკრეტულად ვითხრათ, რომელი პარტიები ისინი, ვინც არ დაწერა განცხადება უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით უცხო პირჩი მოქალაქე
არის ალბათ ეს სამი პარტიას და არიან ის პარტიების რომლებსაც დაწერეს უკვე განცხადება, მაგრამ მათთანაც არის საუბრის სივრცე. ანუ სივრცე არის უფრო ფართო, ვიდრე შეიძლება ეს მოიცავდეს სამ პოლიტიკურ პარტიას. ანუ სივრცე მეტია. ბევრს. ანუ სივრცე დროის თვალსაზრისითაც სივრცე რჩება დაახლოებით 10 დღიანი დღეიდან, იმიტომ რომ დაახლოებით 10 დღეში შეუწყდებათ მათ სადებოტატო უფლებამოსილება, მანამდე ჯერ კიდევ არის სივრცე იმისათვის, რომ შედგეს გარკვეული დიალოგი და მიაღწიოს შეთანხმებას. თუ მათი მხრიდან არის საუბარი იმისათვის, ბუნებრივია შედგება შეთანხმება. Თუ არის საუბარი ძალიან კარგი, თუ არ იქნება, თუ საბოლოო ჯამში დადასტურდება, რომ ვიღაცას არ ქონდა რეალურად ამის საუბარი და თვითმიზანი იყო მისთვის მოლაპარაკების შესვლა, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ისინი არ შევერტებიან შეთანხმებას და მათ მიმართ ბუნებრივია ამოქმედდება სამართლებრივი რეაგირების ის მექანიზმები, რომელსაც უპირისპირებ ჩვენ საპარლამენტო საბოტაჟს. ეს არის ბატონო? Არა, ეს ფულზე არ არის აქ, ნახეთ? Ანუ საუბარი არა მარტო ფულზე და არა მარტო საიტრო, ეს მატერიალური მხარე არის მეორე ხარისხოვანი ამ შემთხვევაში. აქ საუბარია რაზე? არის გარკვეული პრივილეგიები, რომლებსაც კანონმდებლობა, პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონი და საარჩევნო კოდექსი ითვალისწინებს დემოკრატიულ პროცესში ჩართულობისთვის. თუ შენ რადიკალურად ემიჯნები დემოკრატიულ პროცესს, ამ შემთხვევაში ბუნებრივი ამ პროცესში ჩართულობისთვის გათვალისწინებული პრივილეგიებით არ უნდა ისარგებლო. ძალიან მარტივი სამართლებრივი ლოგიკა არის აქ ჩადებული და ეს არის ერთადერთი სწორი რეაგირება, რაც შეიძლება იყოს კანონმდებლობაში ასახული. კი, მოსმენთ, ახლა. დიახ. არის კი. კი. გამორიცხული არის თუ არა, რომ შეიძლება ცვლილებები შევიდეს? კი, იმდენად ზედმიწევნით დეტალურად არის განხილული ეს კანონპროექტი წინასწარ დამუშავებული, მათ შორის მუხლების დონეზე, რომ ჩვენ მუხლების მიმართულებით ცვლილებას არ ველოდებით. ანუ მუხლების კუთხით არ შეიძლება არაფერი, რაც შეეხება ვის ეხება. მუხლები არის დაგონგრედებული და გამოქვეყნებულია შესაბამისი ინფორმაცია. დაახლოებით 1000-მდე პატიმარს შეეხება ეს კანონპროექტი. რაც შეეხება იმ პირებს, იმ ხუთ პირს, რომლებსაც უწოდებენ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები პოლიტპატიმრებს, მათ ეს კანონპროექტი არ ეხება არავითარი ფორმით. კი, ბედიში, გასახებდა თქვენ. პოლიტიკის გამო ბევრი სჯავდებული იყო უსამართლოდ და გამოუშვით. მაგრამ ახლა ამას რა საფუძველი აქვს? საკმაოდ მოულოდნელი იყო ბევრისთვის, რასაც ამ ინიციატივით გამოვიდა ახალი პარლამენტი. ამნისტია არის პარლამენტის ექსკლუზიური უფლებამოსილება და შედარებით ხშირად ხორციელდება ხოლმე სტანდარტულად ამნისტიის, ასე ვთქვათ, აქტი. ქვეყანაში თუ გადახედავთ თქვენ ჩვენს ისტორიას, 50-წლიან ისტორიას, არის ათეულობით ამნისტიის კანონი მიღებული პარლამენტის მიერ. ჩვენ შემთხვევაში საკმაოდ დიდი ინტერვალი გაჩნდა რეალურად და ჩავთვალეთ, რომ დღეს არის დრო იმისათვის, რომ 1000-მდე პატიმარს შეეხოს ამნისტიის შესახებ კანონი და მუხლებიც არის სათითაოდ გავლილი, სათანადოდ გავლილი იმისათვის, რომ მაქსიმალურად რაციონალური გადაწყვეტილება მიიღონ. კი, უგზალას რაც შეეხება ან კანონპროექტების უგზალას, უგზალა როგორც ასეთი ამ კანონპროექტებს არ ექნება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, კანონპროექტების მიღების შემდეგაც პოლიტიკურ პარტიებს დარჩებათ დრო იმისათვის, რომ მათ განახორციელონ გარკვეული ქმედებები, რაც თავიდან აარიდებს სახელმწიფო დაფინანსების მოხსნას და უფასო საეთერო დროის მოხსნას. აქედან გამომდინარე, უგზალის ეფექტი ამ კანონპროექტს არ ექნება. ყველაფერი არის სამართლებრივად აწონდაწონილი და გამართული. ანუ იურისტები მუშაობდით ამ კანონპროექტზე და უგზალის პრობლემა ამ კანონპროექტში როგორც ასეთი არ არის. ანუ ამის შემდეგაც, კანონპროექტების მიღების შემდეგაც პარტიებს რჩებათ დრო და სივრცე იმისათვის, რომ მათ გარკვეული ქმედებები თავიდან აერიდონ ამ კანონპროექტის ზემოქმედება დაფინანსების მოხსნეს, ანუ უფასო საეთერო დროის მოხსნის კუთხით. რაც შეეხება მოლაპარაკებს, იმედი გვაქვს, რომ უახლოეს დღეებში შედგება მოლაპარაკები. დრო დიდი არა გვაქვს, იმიტომ რომ როგორც უკვე თქვით, დაახლოებით 10 დღეში მიიღება გადაწყვეტილება დეპუტატების უფლებამოსილების შეწყვეტის თაობაზე. შესაბამისად, უახლოეს დღეებში იმედია შედგება მოლაპარაკები. რომელსაც თქვენ მიანიშნეთ, რომ ჯერ ისევ არის სივრცე დიალოგისთვის,
იქ შიგნით, ნაციონალური მოძრაობის შიგნით არის გარკვეული მიმართულებები, რომლებსაც აქვთ პარლამენტში შემოსვლის ინტერესი, უბრალოდ ისინი დღემდე ექვემდებარებიან ბულინგსა და შანტას და საჯაროდაც საუბრობენ ისინი ამაზე, არაერთი პოლიტიკური სუბიექტია თვითონ ამ ბლოკის შიგნით და ასევე კონკრეტული დეპუტატები არიან პარტიის შიგნით, რომლებსაც სურთ პარლამენტში შესვლა, თუმცა ამას ვერ ახერხებენ გამომდინარე იმ ბულინგიდან და შანტაჟიდან, რომელიც ხორციელდება პარტიის ლიდერების მხრიდან, სააკაშვილის, ბოგერიას და გვარამიას მხრიდან სხვადასხვა ფორმით. ხო, ეს არის სატელევიზიო შანტაჟი და ბულინგი სოციალური ქსელების მეშვეობით და ასე შემდეგ. ასეთ ვითარებაში ასეთ პოლიტიკოსებს უჭირთ გადაწყვეტილების მიღება, თუმცა ნაციონალური მოძრაობის შიგნითაც ჩანს, რომ არის გარკვეული სივრცე საუბრისთვის. არა, ჩვენ რა გვაქვს და როგორ გვაქვს, ამაზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ შემიძლია კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ სივრცე საუბრისთვის არის ბევრთან. კი, კონკრეტული არა, რა შეხა ბულინგს და შანტას პირველ რიგში, ეს წარმოებს ყველას თვალწინ, ხო? ანუ რა ხდება სოციალებში და რა ხდება ტელევიზიებში, როგორ აშანტაჟებენ და ბულინგებენ პოლიტიკოსებს, ამას ყველა ძალიან ხედავს. პოლიტიკოსებს მიღმა გავიდნენ უკვე და თქვენ ხედავთ, რომ თავს ესხმიან უმძიმესი ფორმით უკვე ფასილიტატორ ელჩებს, შეურაცხყოფას აყენებენ მათ და ასე შემდეგ. ეს ხდება საზოგადოების თვალწინ. ბუნებრივი ამას ყველა ხედავს და ამაზე საუბრობენ მათ შორის ის პოლიტიკური პარტიებიც, რომლებიც არიან თვითონ დაქვემდებარებული ამ ბულინგსა და შანტას. ბუნებრივია, ეს ყველაფერი მეტყველებს ამ რადიკალური ოპოზიციის ბუნებაზე და ასეთი პოლიტიკური პარტიების ადგილი პარლამენტში და პოლიტიკურ ცხოვრებაში ნამდვილად არ არის და ეს იქნება საუკეთესო გადაწყვეტა ამ საკითხის. მე ასე ვფიქრობ, თუ ასეთი პოლიტიკური ძალები არ შემოვლენ პარლამენტში, არ დარჩებიან პოლიტიკაში, სხვებისთვის ბუნებრივი არის ძალიან დიდი სივრცე იმისათვის, რომ მათ გაიძლიერონ საკუთარი პოლიტიკური პოზიციები. ბატონო, ბოლო კითხვას დაგისვამთ, რადიო იმედის ეთერში გააკეთა ეგ ადამიანი კარაძე, მას კი განცხადება, რომ მას აქვს განცდა, რომ გუნდში გეწვიან, არ ჩამიტარებია, არც გამოძიებაო, ასეთი განცდა რჩებაო, რომ ბიზნეს ინტერესების გადაკვეთა ხდება ფირმაცებთან და მეც არ აკონკრეტებს, ანუ თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, საერთოდ რა იცით ამის შესახებ, ფირმაცებს ზოგადად ეკატი კარაძემ ძალიან ბევრი რამ გააკეთა იმისათვის, რომ მოწესრიგებულიყო დამატებით ჯანდაცვის სისტემა, იყო გარკვეული ხარვეზები იდენტიფიცირებული და მან ბევრი რამ გააკეთა იმისათვის, რომ ეს ხარვეზები ყოფილიყო გამოსწორებული. რაც შეეხება წინააღმდეგებს, მე არ ვიცი აქ რაზეა საუბარი, თუმცა ყველაფერთან დაკავშირებით შეგვიძლია ვიმსჯელოთ გუნდის შიგნით და გუნდის გარეთაც. კი, საჯარო განცხადება გავაკეთე და შესაბამისად ბუნებრივი აცილებ. არა, საჯარო განცხადება რო გაკეთდა ამის თაობაზე, მათ აქვთ ბუნებრივია ინფორმაცია, შესაბამისად იციან ჩვენი განზრახვის თაობაზე და ბუნებრივია განმარტებებიც გაკეთდა ამასთან დაკავშირებით. ეს არის საპარლამენტო საბოტაჟის წინააღმდეგ მიმართული კანონპროექტების პაკეტი. ეს არ არის, როგორც უნდათ მონათლონ რადიკალური ოპოზიციის არომადგლებს, ეს არ არის სანქციები პარტიების წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ განმარტავთ მარტივ ლოგიკას. თუ პოლიტიკური პარტია უპირისპირდება დემოკრატიულ ინსტიტუტებს და დემოკრატიულ სისტემას, მაშინ ის ვერ ისარგებლებს იმ პრივილეგიებით, რომლებიც დაკავშირებულია პოლიტიკურ პროცესში ჩართულობასთან. თუ ამ ჩართულობის წინააღმდეგ გამოდის, ბუნებრივია შესაბამისი პრივილეგიებით არ უნდა ისარგებლოს. აქ სხვადასხვაგვარად თქვენ შეგახსენებთ, რომ ჯანსაღი პოზიცია ჰქონდა ორ პოლიტიკურ პარტიას. ეს იყო გირჩი და ეს იყო მოქალაქეები. მათ თქვეს, რომ თუ ვინმე არ აღიარებს არჩევნების შედეგებს და არ მონაწილეობს საპარლამენტო ცხოვრებაში, მაშინ არც უნდა დაწეროს განცხადება დაფინანსების მიღებასთან დაკავშირებით. ანუ მათ რაციონალური ლოგიკური მსჯელობა შესთავაზეს თავიანთ კოლეგებს ოპოზიციიდან, სხვებს ასე ვთქვათ, არ ეყოთ გამბედაობას, ძუნებას ვერ გაუძლეს და დაწერეს განცხადებები დაფინანსებასთან დაკავშირებით. რაც სამარცხვინოა, ბუნებრივია, როდესაც ერთი მხრივ ამბობ, რომ არ ერთვები დემოკრატიულ პროცესში და მეორე მხრივ ფულს ითხოვ ბიუჯეტიდან ხალხის ხარჯზე, ეს მათთვის ასე ვთქვათ ბუნებრივი მოვლენაა, ხო, თავის დროზე შეგახსენებთ, უგულავამ 58 მილიონი მოიპარა მაგალითად ბიუჯეტიდან და ასეულობით მილიონი აქვთ მათ მოპარული. ეხლა უკვე რაღაცა ლეგალური გზით შეეცადნენ, რომ ამ საბოტაჟის მიუხედავად მიეთვისებინათ ხალხის ხარჯზე ფული. ამის საშუალებას ჩვენ მათ ბუნებრივი არ მიცით. მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვა პარტია ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან. მაშასე პარლამენტი მომდენო კვირას დაამტკიცებს არჩევნო კოდექსში ცვლილებებს, რომლის მიხედვით დეპუტატები, რომლებიც უარს აცხადებენ მანდატებზე, ვერ მიიღებენ სახელმწიფო დაფინანსებას, ასევე ისინი ვერ ისარგებლებენ უფასო საარჩევნო რეკლამით წინასაარჩევნო პერიოდში, მათ შორის ადგილობრივი არჩევნების წინ, რომელიც არის მომდენო კენჭისყრა ქვეყანაში.